მოგესალმებით, მე ვარ ლუკა და თქვენი მყოფებით ჩემს არხზე. დღეს მე გეტყვით რამდენიმე ფაქტს მწერალთა შესახებ. მეცნიერების თქმით, ხელოვნურ კვებაზე მყოფ ბავშვს სამჯერ მეტი შანსი აქვს მწერალი გახდეს, ვიდრე ძუძუთი ნაკვებს. არსებობს კავშირი ბავშვობაში დედის რძით კვებასა და იმის ალბათობას შორის, გახდება თუ არა ადამიანი მწერალი მომავალში. ბავშვები, რომლებიც ძირითადად ხელოვნურ საკვებს იღებდნენ ბოთლით, მწერალთა დიდ უმრავლესობას წარმოადგენენ, ხოლო რაც უფრო ხანგრძლივად იკვებება ბავშვი დედის რძით, მით უფრო ნაკლებად არის მოსალოდნელი მომავალში მწერალი გახდეს. კვლევებს თუ დავუჯერებთ, მწერალთა 80% აცხადებს, რომ ნაკლებ დაძაბულობას გრძნობენ, როდესაც ეწევიან. სინამდვილეში მოწევა არ არის განწყობის გაუმჯობესების საშუალება, რადგან ნიკოტინზე დამოკიდებულება ზრდის სტრესის დონეს. მოწევის დამამშვიდებელი ეფექტი მხოლოდ იმ დაძაბულობის მოხსნას უკავშირდება, რასაც ნიკოტინის ნაკლებობა იწვევს მწერალებში. როდესაც მოწევას შეწყვეტთ, თავს უკეთ იგრძნობთ. თავარია გადალახოთ რამდენიმე დაძაბული კვირა, შემდეგ იმ მკვეთრად კლებულობს ნიკოტინის მოთხოვნილება და შესაბამისად მისგან გამოწვეული სტრესიც. მწერალთა ორი ტიპი არსებობს: თამბაქოზე დამოკიდებულები და სოციალური მწერალები. ნიკოტინზე დამოკიდებულნი გრძელი ღრმა ნაფაზებით ეწევიან მუდმივად, როდესაც შეაწუხებთ ნიკოტინის ნაკლებობა, ხოლო სოციალური მწერალებისათვის მოწევის პროცესი უმთავრესად სოციალურ რიტუალს შეადგენს. ისინი ეწევიან სხვების თანდასწრებით. ამ შემთხვევაში მოწევა არის თავის წარმოჩენის საშუალება, სხვებზე შთაბეჭდილების მოხდენის მიზნით. ასეთი მოწევისას დროის მხოლოდ 20% ეთმობა მოწევას პატარა სწრაფი ნაფაზებით, ხოლო დანარჩენი 80% სხეულის ენის განსაკუთრებულ ჟესტებსა და რიტუალებს. საინტერესოა, სხეულის ენის რა სიგნალებს ავლენენ წეველი ადამიანები მოწევის პროცესში. მოწევის დროს ადამიანის გამოშვებული კვამლის მიმართულებით შეგვიძლია ვივარაუდოთ მისი ემოციური მდგომარეობა ან დამოკიდებულება მისი გარემოცვისადმი, დადებითია თუ უარყოფითი. ადამიანი, რომელიც დადებითად არის განწყობილი გრძნობს უპირატესობას ან თავდაჯერებას დანახულის თუ გაგონილის მიმართ, უმეტეს შემთხვევაში კვამლს მაღლა გააბოლებს. საპირისპიროდ, როდესაც ადამიანს უარყოფითი, დაფარულია ნეჭვიანი განწყობა აქვს, ის უმეტეს შემთხვევაში დაბლა გააბოლებს. კიდევ უფრო დაფარულ ან უარყოფით გრძნობაზე მეტყველებს ქვემოთ მიმართული კვამლი პირის კუთხიდან. მაგალითად, მწერალმა ბანკოს თამაშისას თუ კარგი კარტი მოუვიდა, მოსალოდნელია კვამლი ზემოთ მიმართოს, ცუდი კარტის შემთხვევაში კი პირიქით დაბლა. ასევე ჩასუნთქული კვამლის გამობოლების სისწრაფეც კავშირშია ადამიანის განწყობასთან. რაც უფრო სწრაფად გააბოლებს ზემოთ, მით უფრო აღმატებულად და თავდაჯერებულად გრძნობს თავს. რაც უფრო სწრაფად გააბოლებს დაბლა, მით უფრო უარყოფითად არის განწყობილი. მამაკაცებთან შედარებით სიგარეტს ორჯერ მეტი ქალი ეწევა. სიგარეტის ყოველ ღერს ორივე სქესის წარმომადგენლები თანაბარი რაოდენობის ნაფაზებით ეწევიან, თუმცა მამაკაცები უფრო ხანგრძლივად იჩერებენ კვამს ფილტვებში, რაც მათ ფილტვის კიბოთი დაავადების მეტ რისკს უქმნის. მამაკაცები უმეტეს შემთხვევაში მოწევისას ამჯობინებენ სხეული დაფარონ და სიგარეტი დამალულად ეჭიროთ. ქალებს კი პირიქით მაღლა უჭირავთ სიგარეტი მაჯაში უკან გადახრილი ხელით. წლების წინ ფილმები და რეკლამები მოწევას სექსუალურ ქცევად წარმოადგენდა. მოწევის მაცდუნებელ რიტუალს წინა თაობები იყენებდნენ როგორც ფლირტის მიღებულ ფორმას. როდესაც მამაკაცი ქალს სიგარეტის მოკიდებას სთავაზობდა, ამ დროს ქალი ხელზე ეხებოდა მამაკაცს მადლობის გადახდისას, რაც მისი ღიაობის მანიშნებელი იყო. დღესდღეობით მოწევა ფლირტის ნაირსახეობას აღარ წარმოადგენს და ის ჩვეულებრივ მოვლენად ითვლება. ადამიანისათვის სახეში სიგარეტის კვამლის მიბოლება ყველგან მიუღებელია, თუმცა სირიაში თუ მამაკაცი ქალს სახეში აბოლებს, ეს სექსუალური ურთიერთობის შეთავაზებად მიიჩნევა. თუ მწერალმა სიგარეტს მოუკიდა და მოულოდნელად იმაზე ადრე ჩააქრო, ვიდრე ჩვეულებრივ, ის ამით გამცნობთ თავის გადაწყვეტილებას საუბრის დასრულების შესახებ. რაც შეეხება სიგარას, სიგარა ყოველთვის გამოიყენებოდა სხვებთან უპირატესობის წარმოსაჩენად. დიდ ბიზნესმენებს, ბანდის ლიდერებს და მაღალი სტატუსის მქონე პირებს ხშირად გამოსახავდნენ სიგარის მოწევისას. სიგარები გამოიყენება გამარჯვების ან მიღწევის აღსანიშნავად. გასაკვირი არ არის, რომ სიგარის მწერალები უმეტეს შემთხვევაში კვამს მაღლა აბოლებენ. და ბოლოს, ერთი უცნაური სტატისტიკა. 1000 ახალგაზრდა მწერალი ადამიანიდან ერთს მოკლავენ. 6 ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად დაიღუპება, 250 კი მოწევით გამოწვეული სხვადასხვა დაავადებებით.